Δίναμε όλα τα ποσοστά να σε τρεις ξέρουμε. Δεν ξέρω τι θα πάει σπαδοχαρή. Ατέτα σύρ. Τι έμει και ρίσουλη τσάκο αρελή, τι να προηγούσε. Κάμερ τσοπά. Να, να μσουένει ρε και ρε κόλλη αυτό. Δεν καταγήκες μάμι που κλείψε. Ρε τι της άγε μπορείτε, αμ και της άβηγε, δεν καταγήκες. Yes! Το κατάκο και μάγκανα! Μα μόλι φουρτσού δω είμαστε παπίτσο! Πόσο τρες αλλάστευα! Τρες αρτάτχνα μικνούμερο είναι. Τρες αουτσιλεβότ μιόκοντε σεξι. Αουτσιλεβότ ρασνίσκα. Ομουλατσίστα. Με ραμπά αυτό κάνω, αυτό θα ζαχωρίτα. Άρα τα τι τώρα σ' απαρά ρε μαμά εκνεπότα. Έχω λεπα τις βάζου να μου κυβίτα. Έργε μου κρέπετ. Πρόντ κάπτ χρήνετ. Νου κατά όλετ. Πήρα την νέβε που σου έπισα ψάχωρις. Κλείψα, Άντρικα. Βίσα, μαγαμί, σε ζαλιάν, Άντρικα. Άρεσε, Άντρικα, πώ θα μου τα μιλήσω. Κίκιδο, Άντρικα, μαγαμί, κερκόλα, μαγαζί, τα κατήλη. Μα σε κουέτσι, κανένα κλαπέ. Άρκερ, δε βακόρτσι, αργή χμάγα, τα δάιτζι, ενώ χάρη, δε βαξί, σου. Αουσέν, θαν μίντα. Αργία, σαμψαχούρσι ρομί τίχαρ. Τώρα με ούκατε σε βίσιο έτσι άμα μας σαμψαχούρι δεν. Έτσι αν δεν είσαι ουράτσκο πίσατε να άρσε μίζλη. Καργύρα, συντρόλε σε βίσαρ σέσλια. Καβαρή αρδά τζαπού ούρτι ερτώ. Ουχ, μαγείς μυρί σφίλι. Έτσι ρά, δίλα καρκασία τζε όντα δαίτσκο. Ρομ βέρες κάνσκοπα τέλει τρε κακούες. Τάβιδαν με γονωρό κουέλα πέρα μας τάμασιόπτε. Τσου, χωρίς καλέμμα ροή σε αγχολούμε. Σαν να μου μου είχαν καρκάσια ζέλια. Με ρε τσουτ χασία ζέ. Με ρε σαν τα λάνα ήρθε. Δεν ξέρω. Με μου γόνεσαι τα πότε μήτα με άσχε τσουλχα. Όλα φέρει καργά την κνέπα. Τι να σου τα λέμε τη χαρτές. Ναι. Σαν σαχούσατς, τε. Ράς βάτσιτεν σε και μετά να μισρώμελ και γάραβε. Ρωσα μήνα μαζίν τσαβόλα, ρωσα μήνα μαζίν μόβα. Εγώ είτσι μαγαμ, σου δάδει χαρχόβεντα. Ωρα, είτε πες δάμε ζάλα τσάσουλα. Τίτα. Έτσι έρθει τη χόρκα, ούτε τάβει σου πως σαν ψεχόβεντα, σαν με χόρ τσάβολα, τα. Αμ πάρισιον σαν με. Αμ είναι σε τσέ μου πάρισι. Καβέρ τάβει τη κούσκα τα χόλα. Τα, σύρμα παουσού, εκεί τσάι σαχάς. Φράγκη μητ βαύσου και χόλεμα. Τα άρισα χέμπα, εις βαύσου δαρή του έργα κακέμπινε. Αγίντα πάρει σίτσα τη, τα κίνεμ του άρεσε. Λάς μη χωρίσελ, βεργάουγε. Και χουάρτα κάβιτ, να πήρομπιτ κάμω κραβιτσόγω, τα. Όντα πήρομε, τι τη χάνει, εγώ με έβαχανε, πρά. Τα σέν, τα έκανε τραξ. Μόμις μήνα δίτο, με σέν κακσόρτεβι. Τα κακόλβι είμας τους κανάς παουσιν με χόλεβα, κασάκεμπι, α. Ράτκουι, κοκό! Άρα πέρι, τσέσι έρατ μέλα παράκε. Τα άρτα κάβιτ κλαστρομ, σένι, ότσι τσλι σότσνεβα, βαρ με. Τσάντιαχα, τρούζεις σαμσαχούς. Τώρα μην τα άκτσαρε. Ένας και κατ' χα. Τώρα είσαι τάσουν άρμα, πώς σου λέγεις κατά σάρα, πέρατε. Μην κόσο έχουν και ρατρία. Σκόλα σία, μερε κάμπαλ να βγει τότε, μερε κάλατ. Σε έτσι με τη χάρ. Ω, να βέβαια, να ούτσι λέω.
ჩაიდა მალე ვიდა რა. მომენად რა შენი გაკეთებული ჩაი. არის ის შენ მას საყვარელმა ჩაის გაკეთება დაგვარცხი შეცო? Questo c'è mi suo? Sahli mogenatra. Sahli mogenatra, chai mogenatra, quercchi mogenatra, televizoris pulti mogenatra, kpili jagrisi mogenatra. Mogenatra, Nina. Maram tkmis meshini. ვიცი ამ ყველაფერში რომ გავდივარ. გადავაყენე შეურაც. როგორ ახერხებ რა ორწოჩი მომიშალო ნერვები? რა შემბროლე შენ ყველაფერზე ნერვები გეშლება. აუ თავი დამანებო რა. რომ შეიძლება ჭამე და წადი. დამე რა შენთან ერთი. არ მინდა. კიმები ხوار დაიწყო. არა. რა დღეს უნდა ყოფილიყო? არა, დღეს იქნება როგორც ჩანს. ხო, ძალიან მეშინი, არა. კარგი, რისი გეშინია? ეს ყველაზე ბედნიერი დღე შენ ცხოვრებაში, დედა უნდა გახდე. აუ, ჯერ არ დამაწვინოთ, რა გეხვეწები? შენ ხარ უნდა დაურეკო, რომ სასწრაფოდ მოვიდე. ვისაც გინდა იმას დაურეკი. ალო. ირაკლი. ხონიკო. გძინავს? ხო, რა იყო? უგეღოწები რა, მოდი რა, სასწრაფოდ. ბაჩენ უკვე. აწუჭი იყავი აქ. აჰ, მოაშინებ. აწუჭი არაფერი არ იქნება. აუ, მოდი რა. ალო. ჩემი და ჩემია რა. მე მეტეიდა გავხდები. ვაი მე ძალიან მაგარია კილოცა. მე რა გაჭირებ ხა? ისმინე. შენ ახლა თუ ისე გიხარია რომ საჭესთან ვერ დაждები, მითხარი და მე გაგიყვა. არა, არა, დავჯდები. კი. დიტა გლიკოს შობიერობა დაიწყო და ხო მოხვალ? არ ვიცი რა თქვა. დროებით უჩამოდი შობიერეთ რა. ხურცილავას მიმოც. კაი. ვერ ვიტან რა გმართან დაჭიყუბული რა ვარ. აუ რა ზეიჭუბეთ. პარიზ შე მომყვება. აი კაცო. ე ბახურცილიცი. ო. აი, ნუ ჩამოგხდები სახეში ჩემო. ხო ის რო გეყოლება შვილია და. ამ სირექიმებს უჯერებდო. ამათი გარტყული მეჯერ არ მინახავს მაო. აბა რა. იგავს ამას ბიჭი რო ეყოლება, პირველი ბიჭი იქნება ზასტავში. იცი როგორ უნდა გავაბლატაოთ? 15 წლის ასაკში, აი 4-ვეზე რო გვისრულებდეს იმინა რა. თან რო გორასწორებს მაგასე შუსრო ასეინებ. უბრალოდ მე უბრალოდ გოგოები მევასება. პატარები და საყოლები არიან. თუ მამა დავიდეთ ზუმეთ მეუბნება. მედიცინა ბაზარი არ არის, მაგრამ ხშირად ცდებაო რა. რა თქმა უნდა იასნია და. იქნება ბაბა, ყველაფერი იქნება და. არ გავიდეთ რესტორანში? დავყიდოთ მონებს. ის არ ჭამო, ის არ დალიო, ისე არ ქნა, ისე არ ქნა, კაროჩე რა. ე, ნუ წუწუნებ და. დედი კოლამაზი ხარ, რა გინდა? აუ, ხუებიც გავიზამოთ რა იმ კინოში რა, ბევრ კაბებს რო იზამობ და მუსიკაც როა ჩართული. დედი კო უკვე ბევრი კაბა გავიზამოთ. სირცხველია, ეს ავიღო და წავიდე. ზურამასწავლებელი გველოდებათან.
მოვიდათ. ისმენთ? ვიცანი? კი, ნაციას მამა ხო? ო, გამოდი ჩვენთან სამსახურში გეთვები სამად. მითხარით, მაგრამ ჯერ ვერ გამოვაგო უმრავი საქმე. მე უსაქმოა გვარგვარი. არა, არ გონიხართ, მაგრამ უმრავი საქმე. კარგი, მითხარი მაშინ საათი როდეს გამოყო? საღამოს. კარგი, არა გადმომარე კინო. ო, მომერე. ო, აქ ვარ მე, რა შევი. აუ, შენი შემოსვლა შეიძლება თურმე და გახოცები შემოვა. აი, შემოვა. გამო. შეიძლება თურმე შენი შესვლა. აუ, ქმრის შესვლა თუ შეიძლება, დის, რატო არ შეიძლება? მე ხო უფრო ახლობელი ვარ, არა? კარგო, ქალს ამ დროს უნდა ქმარი. ხო იცი შენ გოგო რო გათხოვდება, მე უკვე აღარც დედა უნდა, აღარც мама და აღარც და. აუ, ძალიან ნერვიულო. ჩვენც ნერვიულობ, მაგრამ ყველაფერი კარგად. და რამდენ ხანს იქნება ეს ყველაფერი მზად? უფ, ძალიან რთული რამე არა. ჯერ გადაღება ხომ უნდა, მერე უნდა მონტაჟი, მერე ის უნდა, მერე ეს და მერე აი მამაც მოვიდა. გამარჯობა. გამარჯობა. აბა, როგორ მიდის საქმე? კარგად, კარგად, დავიწყებთ ახლა მალე. რეისტორის თქვენ ხართ? საერთოდ ყველაფერი მე ვარ ხოლმე, იმიტომ რომ ჩემ ბავშვებს მე უკეთებ ყველაფერს, კლიპსაც და ყველაფერს საერთოდ. და სადგავა ეს კლიპი? ეს კლიპი, ესე იგი, ერთ ეგზემპლარს აქ დავტოვებთ სტუდიაში. მეორეს კი სახში გაგატანთ სამახსოვროდ და გავაკიდე საბავშვო გადაცემაში, მე-17 არხზე. არხი ბედნიერება. ხო, და ყველა ნახავს ჩვენს ანასტასიას ტელევიზორში. ნახავენ როგორ ნიჭიერი გოგონაა. ვაზია კლიპი. კლიპი. პატარა გოგონაზია კლიპი, რომელსაც ძალიან ძალიან უყვარს ცხოვრება. წავალ მე დავიწყებ ხეხან ნელა. აბა ერთ წუთით გამოიწეგე რაცვალი კაცი ხარ, მასწავლებელი. აი დე ხან ბოდი. ბოდიო მაჩენი რა ისა? საერთო მაჩენი ერთი რა ხდება? შენ წააყევი რომ კარგი მამა გამოსულიყავე. მაგრამ ტერიტორიულობა იფიქროს და გონოს რომ შანსი ქონდა და ბოროტ მამამ არ დააფინანსა. გამოდი ერთი არის გამი. მე მგონი ცი რა არის? ამით გინდა რომ ანასტასიას გული მოიგო. და ჯეკოზე რა გაქვს მოფიქრებული? ხო იცი მაგას კლიპით ვერ შემოირიგე. ხო, არ შემიდიგდეთ და არ მაპატიო. დამკიდეთ ფეხებით ყველა. სიჩუმე! აი ნახე. ხო, კარგია. წამოდი ახლა უკანეთ ხელას. ბავშვებო, ტექსტი გვახსოვს? კარგი, დაწყნარდი ახლა, ხა? დამტკივა. კარგი, დამოწყო. უფრო გიტინება. აი, ნუ დამშვიდი რა, სამაგერად მამული ვიბადე. სანამ მომშობია, რომ მოიწიქრე წესიერი სახელი. ხო, შენც იფიქრე, სანამ შობია რა. ხო, რომ ის ხასიათზე რა ხარ? ესე იგი საშიში არაფერი არ მომშვიდი რა. წავალ მე ხალხს დავაშვიდე. ირაკლი, გეხვეწები ხო? აი, თან ფულო გიშნიხელს. მოკლედ გავშალე სუფრა. გემრიელესი საჭმელები. ჩაკაფული გამომივი და არაჩვეულებრივი. ხო და მოვიდნენ სტუმრები და ერთი ახალგაზრდა ბიჭი. რომელიც ძალიან ცუდად იქცეოდა. და ძალიან გააბრაზა თინა. რასთან? ხო, ტრისას. წარმომიდგენია თინა რას უზავდა. ხო და გადაეკიდა, გინდა თორა გაგაცილებ, გაგაცილებ, გაგაცილებო. გარეთ რო გავიდნენ. მოკლედ თინამ კარგად გამოლანცხა. აი ესე როგორც თვითონ იცის ხოლმე. ხო. მერე? მეორე დღეს ავტო გამოუშვა სამსახურიდან. რას ველაპარაკები, ნელიკო? მერე? ოხ, თინა გაბრაზდა. მივიდა. ბოდიში მოახდევინა. და კატეგორიულად გააფრთხილა. მერე? ხო და ავტო დააბრუნა სამსახურში. რა გოგოა ეს ჩენი თინა? არა, კაცებსაც კი ეშინიათ მისია. არა, გენაცვალე, ცოტა თუ არ დარდილდა, ასე ვერ გათხოვდება. არა, ყავს თაყვანის მცემელი. ხო. კი. ისეთი ჭკვიანი, კარგი ბიჭია, განათლებულიც. აბიცია ვარ როგორ იქნება? ა მოგოები ყოლია სტურა და ვალიკო. რაღაცა ძალიან დაგვივიწყეთ, ა? ჩა
ჩაის დალებ თუ საწყელ შეჭამ? ჩაის დავლებ გოგოებთან ერთად. აბარა. მოგიტა. თინაზე ვლაპარაკობდით. არა, კაც შეშურდება ისეთი ვაშკაცია. სამსახურშიც კი აღადგინა ავთო. ნელი გოგუყვებოდა. გერი მყავსო შენ უნდა თქვა ავთო. გოგოებო, უბრალოდ მიხვდა ის კაცი თავის დანაშაულს. თავგასული. ხო. მარტი გაიაფთა და მურაბა ხო უნდა გავაკეთო? აბა! ხო. ეს ჩამოყიდებდნენ ხოლმე, ეს მუცლის თავზე და თუნწრაზე დაქლავდებოდა ბიჭია, თუ ესე დაქლავდებოდა. აა, თქვენ მინი მეხმარე თორასთან გარაფერია. აა, ვიქნები ჯერ, აა. აი, მე აიხლა გამახსენდა ამას რო ვაჩენდი. 3 დღე მაწვალა, 3 დღე, წარმოგიდგენია? მომკლა კინარა. აი, რა საზიზღარიც ახლა ბრძანდება, უარესი იყო კიდე დაბადებამდე. უკუღ მართო შენ. ვაია, ნუცნობ ჩემი რეპუტაციის შელოხოს ნენდის თვალში. ვაჟა, შედი მაინც რა, გთხოვ. არა, მე ჩემი კოლეგების რა მეგობრების იმედი მაქვს. ახლა იქ ასვლა რა გმენდირებული არ არის. რამდენი ახლობლის ოპერაციის დროს მიდგომს ეს შენთვის. ვაჟე. ეხა მიკითხავ ლეპტოპი თუ აქვს ვინმეს და შემოვალ Skype-ში. ხორცელობა ლეპტოპი არ გა? მე მაქვს, მე. მანქანაში მაქვს და წონმოვიდა. აი, ვაჟა, ბიძიას აქვს და მოიტანს. კაი, მოდი. ვინ იყო ნანა იყო? ნერვი ვარ. ყველაფერი კარგად. კაცრავად. დიახ. თქვენმა მეუღლემ თხოვა, გადმომეცა იქნებ შემოვიდეს და აქ იყოს. ვიყავი, ეხა გამოვედი. მას უნდა რომ შობიერობას დაესწრო. არა, შობიერობას ვერ დაესწრო, არ შემიძლია. არ შემიძლია. თქვენი გვერდით გამა მას ძალიან შოუმსუბუქებს შობიერობას. სამ პატარაც დედიკოს და მამიკოს ერთად. ეს გაჩერდით ახლა მომ. ვაჟა, უთხარი რამე ლიკუნას უნდა რომ ირაკლი იქ იყოს. შენ დიდი ბიჭო დაგემატა. მე წვინდა რა. ყველა საგაკიშო. ჩვენ დანასთან ვიყავ. თერმი ხო რა დავალაპარა რა რა. ერთხელაც, ერთხელაც უფრო აქტიურად წავიდა ფონოგრამას. არა, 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 გერაცალი, არა, სხვა ხელია ეგა, შვილო, სხვა ხელია. მასწავლებელს უყურე, ნახე ყველა ერთი ხელი აქვს, შენ მეორე ხელი დაგეთე. წავიდა ბა თავიდან. სტოპ, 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 სტოპ. თავიდან უნდა გავაკეთოთ რა. ვარ მინდა კლიპი. გინდა, გინდა, როგორ არ გინდა, კარგად გამოხვა ტელევიზორში, ნახე. აბა წავიდა ერთხელაც, გაიღიმეთ აქტიურად. არაუშავდა ისმეთ გამოდიხარ დღეს თუ არა? კი გამოვალ, როცა საქმეში მორჩე. რამდენ ხანში მორჩე? ზუსტად ვერ გეტყვი. გელოდები. ერთხელაც ბაშო პირს ვარ გააგეთ, არაფერი არ გამოვა. გარამარცა გამოიწევი ყველა უნდა გამოვა. წავიდა. მე ინტერესებს ვინი ხო არ გეკეთებს? რატომ გები? რატომ? მე შევეცადე და ვილაპარაკოთ. ეს თქვი განამარცხა. რა ვიცი? ცუდი გასულიორი მას. მე რა ვარ ცუდი ცოლი და ამისთან კარკმარს რო ვერ გავუკეთო. ეს ის დამთავრდება. შეგეძლო. არაუშავდა, მადლობ, შევისვენოთ ცოტა ხანი. რა ხარ მინდა კლიპის გადაღება? რა სამბობ, ეხლა მის მიტოება შეიძლება. ვიცი. დედიკო, მე ტელევიზორში გამაჩნდი და ყველა ნახავს, რომ შენ ხარ ნიჭიერ და ლამაზი გოგო. დე, მითი. ცოტა დაარჩი. დე! ოიმე რა კარგია, ყველანი მანდაცა. ნანა, გენაცვალე, როგორ ახალ? ბებიები მხდებით, ნანა, ბებიები. ხო, მაიკო, ხო ისევ ნერვიულობ. აი, ვერ წარმოვიდგენ, მეტი აღარ შემიძლია. მთელი გულით მანდავა. და ნუ ნერვიულობ, Skype-ი კონდეს ჩართული და რამე თუ იქნება, მაშინ ვეკეთხვით. კაი, დედიკო, ლიკუნა როგორ არის? ძალიან ტკივა მუცელი. და ირაკლი სად არის? ქურცელობა ესწრება მშობიარობას, ოდე და მეც მინდა, მაგრამ ორი არა. ღმერთო, შენ შენი, ჩემ შენი. ჩემი შვილი სად არის? აა, ტკივა გოგი, ტკივა უკვე მოცოდა. мама მოუკვდეს მაგას. ნანა, წინასწარ გილოცავ, საყვარელო. ბაბუს უყარხარ, ბებო შეძლელო. გოგი,
წინას არ მოლოცვა არ შეიძლება და არც დანება. არა კაცო, წინას არ არა, მაგრამ ჯერ ვინერვიულებ, მერე დავლევ. У нас скоро будет мальчик. Я всю жизнь мечтал и хотел мальчика. Кайда мере дагирекав су скайпში იყავი. Николасაც დაგალაპარაკებ რო იმშობიარ. ეხა დაგალაპარაკებ. მე ძალიან ინერვიულობს, მე დედიკო მოუნდება. კოსი ნედა скайპში იყავი დაგირეკავ. არა გენაცვალე რა, როგორ წინ წავიდა ყველაფერი. ჩვენ დროს კომპიუტერი კი არა თავი ციხეში მეგონა. მე რო ვიმშობიარე, არავის არ უშვებდნენ. ამ პამპერსებზე აღარ ვლაპარაკობ, სადიკო. მე სახელი რო არ მოგიფიქრებია. ეს აუცილებლად უნდა მოვიფიქრო ხალხო. ეს კაცი სულ გადაირია ეს ჩვენი ბავში. მამული უნდა დავარ, რა მამული. ეს ის. ეხლა მაგას ბავშვს თუ არ უშველა, მე არ ვიცი ჩვენ რა გვიშველა. ეხლა გამოვახორწილო და ერთად დავარქვათ. ჯობია მანამდე დავარქვათ. ხო, მასალია. ჩვენ გავალთ ეკრციებო და საღამოსის შემოვიდა. კარგი ბიჭებო, დიდი მადლობა. ო, ჯერ არაფერი ხო? არა, ჯერ არაფერი. მე რამალე გავიდა რა, დრო გახსოს ხურცილობას. რო არ მოვიდა ქორწილში? ხო, არ მითხრა და იმედი ხარ მშობიარობაზე მოვიდა. კი, კი, ახლა შეგით არ შესულა. ხო და რას ამობე, როდის გაჩნდება? იმედია მალე. არიცი როგორ ველოდე? მე მე. შობიარო, ხო, შობიარო, შობიარო. აი, ნუ გაშინია, ნუ გაშინია, ნუ გაშინია, ნუ. მიხედეთ ამას. მალე დაკიბრუნებთ. მარტო სმა ლოთობა. მაშინ შენც დალი. მე არ მინდა დალევა. შენც ნუსვა. ავტონას უშურო რა დღე დაგიდრა ხალების დასაცავი გახდი. მომაჩემო ტრისტან დაცმიშულო კიდე კარგი. ამ დღეს არ მოესალ. მოხდი დედა. რა დასვანსავთო? ვარტალია. უნდა მეკითხა ჯერ შეიძლება თუ არა დალევა. ახტება ვერ მოხდი. სამსახურიდან გამომაბუნძულეს, როგორც არაფრის მაქნის ნივთი. ერე ჩემმა გერმა ერთი თითი დაუქნეა ვიღაცას და ისევ დამადგუნეს. აი თუ მე რა ყოფილა. დედა, ის კაცი მოვიდა თუ არა იმ წუთშივე არ მომეწონა. ათო. შეურაცხყოფად იღებ ჩემ ჩარევას? ო, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფილი ვარ, რომ ჩემი საქმე შენი მოსაგვარებელი გახდა. ის ვირიშვილი, როცა უნდა გამომიშვებ სამსახურიდან, შენ როცა გინდა, დამაბრუნებ. გავცებული ვარ. არ მჯერა, რასაც ვისმენ. ხვალვე მივდივარ სამსახურიდან. გუშინ გმაყოფილიყავი ჩემი ჩარევი და დღეს რა მოხდა? ეს ისე მიყურებდა ის გარეცარებო. რა ჩემი ბრალია თუ პატივს არ გცემს იმ დონეზეც კი რა შენ ოჯახის წევრებს ბღლარძონი არ დაუწყოს. მე ხო კაცი არ ვარ. მე გარ მითქვამს. მე ათო შენ რა შუაში ხარ?
თინას მოუვიდა იმ კაცთან უსიამოვნება. გაარკვიეს მერე ერთმანეთში. ვიღაცამ რაღაცა თქვა, რა მნიშვნელობა აქვს? და ვინ რა თქვა? არავინ. არავინ, არაფერი. მაჭამე რა. ნიკუნა მშობიერებს და მოწავიდე. წვიცი ვერ მეტან. ვერაფრიჭე გაყვარე თავი. ავთო. თრალი მამა ჩემი სატანაც მიჭირდა. ამიტომ თავი შეიკავე, როგორც აგრესიისგან, ისე თვითგვემისგან. ბაბადერო, მამა შენი ვერ ვარ. მეწავედი. აი რატო აწყენინე თინას? რატო? მზიაკოს და ლალიკოს რაღაც დაუფიქრებელი ნათქვა მის გამო. თუ იმის გამო რომ დაგეხმარა. არავის დასაცინი არა ვარ და არც არავის დასამადლებელი მჭირს რამე გასაგებია. არ გინდა თქვენ სიმშვიდე და სიწყნარე. ბოროტებო. გამარჯობა, გამარჯობა. თამაზ ბარამიძის ნახვამდე. სულ პირდაპირი არის. შემდეგ სიგნალია და მარჯვნივ შეხვდა. აი, მადლობა. არა. ისე შენ ხواس მომაგდა. აუ შენ დაიდიდე რა. ბაბუ ყველა იცი რა საყვარელია. ხურცილავას ბარში მედივარ ყველა და უნდა აღმიშნო. წამო ხა შენ? სად ხურცილავას ბარში წამომიდი? შენ ყვერ გაგიჟებულ ხარ და. ყველა დაურეკავ და მიულოცავ რა. აუ, кай რა. მიდი, მიდი ბაბუ და ამან დროზე მოდი რა. ეე, ქუისლის შვილი გეყოლა ბაბუ? უნდა ერა მაგათი კარანის დავე არა. ო. მაგარი უროდები იქნებიან მაგ ბარში უგიაზრება რა. ხო. ისე უნდა წახვიდნე მიულოცოთ ეხავს დო. აუ ხო ეხავს რა მართლა. ვისთან ეხავს ესე მაგრამ კიდე ხურცელავას რა უტყდება და რა უსწორდება. ყავ დაურეკავ და მიულოცავ რა. ხო თორე აბაგო იმიხო არა ხო. აუ შე რა აგინა შე შემო ჭკუას მარიგებ თუ რა. არა ღია გარიგე პროსტო ამბობ რა. ხო და პროსტა შენთვის თქვი რა. აა ხო. დაჩი მიჯო. შენი შული გაშდება? ბარში კი არის, მთელ თბილისში მოძრაობა გაჩერდება ეს. რატო რა მესია იქნება? ჯო საძმოს პირველი შვილი იქნება. ო ხო. აუ დავა და დასხა მიდი და დასხა. თამას ბარამიძე ბრძანდები? ბრძანდი. დაბრძანდით. ბატონო თამაზ, რა ყველაფერი ვიცი. საცემად ხარ დამპატიჟეთ. არა, ისე საცემი კი ხარ. უროდ ლაპარაკი მინდა შენთან. მადლობა. რასაც ჩემი ქალიშვილი და შენ ჩადი. და დასრული ქალია და რასაც უნდა იმას იმ. სანამ თამაზ ბარამიძე ცოცხალია. რასაც უნდა იმას ვერამერ გააკეთებს. თქვენ მეხლა მემუქრები თუ რა შუბი, ვერ ხვდები. თუ შეხვედრას მიგზავნა. ალბათ თქვენი შვილისა მეშვიდე კლასში გონია. ძერა მე სულ ფეხებზე მკიდია თქვენი სიყვარული და იქ რაღაც რაღაცები. ან ისე მოიქცევით რომ ხალხის სალაპარაკო არ გახდება ჩემი ოჯახი. ანარა შეიძლება ბუნდღარი იქნება ნათიას გვერდით. გასაგებია. როგორც მივხვდით, ცოლად უნდა მოვიყვან. მხოლოდ მაგ შემთხვევაში დართავ ნათიას ნებას, რომ შემხვდეს, არა? ვერაიგე, შენ მე მენაგლები? თუ მე ანგლები?
არ გამოვა ეგრე თქვა რო გინდათ არა. ჩემი ოჯახი აქ საგრიალო და საგულაო არ არის. ბატონ თომას. მე 40 წელი ოფლით, ჯაფით, შრომით, სისხლით მოკლედ თუ ხარ კაცი, იყავი კაცი. და მოიქცი კაცურად. მე დავამთავრე შენთან ლაბარაკი. ნინ, არ გამოხალ ხურცილავას ბარში. გოგო არა, ლიკუნას დაურეკე და მიულოცე. ისეთი გახარებული და ბედნიერი იყო. მე ხურცილავსაც დაურეკე და მიულოცე და გადმოდი ბარშიო და ისეთი დაღლილი ვარ, ფეხზე ვერ დგავა. მთელი დღე უღებდი ტასუნას კლიპს. ბავშვი ისე დაიღალა, რომ როგორც კი მოვიდა, ეგრევე დაიძინა. რა არის კლიპია თუ ტრაფიკინგი? რა ვიცი გოგო, მე მგონი გიჟი ის სიმღერის მასწავლებელი ცოტა. კარგი, კარგი, მიდი და ხვალ დაგირეკავ. ერთი რაღაც მინდა გითხრათ, მე დღეს მეყოლა შვილი და ვარ ძალიან მოწყალე. მადლობა.
საღმოს აუცილებლად გადართე არხ ბედნიერებაზე. მიჯო, დღეს ბავშვი გამოყოს. მოგერეთე. დროა სექსი გქონდეს. რას მეუბნები რომ ცოლად მოგიყვანო? დედაგენაცხოვრობს. ახლა სუფერაში მიტასიკოს პირველი წარმატება უნდა აღმოჩნდეს. პრობლემა, სიყვარული არ არსებობს. მეორე სახელი მე უნდა დავარქვა. საქართველო მოყვარს ტელევიზორში. ხოდე.